26 მაისი უნდა იყოს სადღესასწაულო ეს კონცერტები და ასეთი სახის ღონისძიებები უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ საქართველოს ხოლმე 6 მაისს პირველად გამოცხადა დამოუკიდებლობა და ფიქრობ რომ უნდა ეს სამხედრო ალბომი არა რა, მე ამ იმასთან ცოტა რაღაც ნეგატიური ის მაქვს. ფიქრობ რომ იმდენი აი დადებით ენერგიას რაღაც ვერ მოიტანს როგორც სხვა და კონცერტები ასე სახის დასასრულებლად. ამ ნუმის გარეშე შეიძლება ჩატარდეს დღესასწაული. სახალხო მოძრაობით და ცეკვა, თამაში, სიმღერა და ყოველგვარი კულტურული გართობებით უნდა აღინიშნებოდეს. არამთუ სამხედრო დემონსტრაციებთან. Ну, аглуме არ ვიცი ახლა ამ ეტაპზე რამდენად აუცილებელია, მაგრამ დღესასწაულად უნდა დარჩეს 26 მაისი მესები. აი, მოვლენებთან დაკავშირებით რაც მოხდა, ჯერჯერობით ალბათ რაღაცა გარკვეული პერიოდი 1-2 ან 3 წელი შეიძლება ცოტა უხერხულიც იყოს. ონს გულისხმობ იმ გარდაცვლილ ადამიანებს, იმ ხოცვაჟლეტას, რომელიც 26 მაისს მოხდა და ყველაფერ ამას. ალბათ უფრო სახალხო დღესასწაულებს, კონცერტებს, რა ვიცი, უფრო სახალხოზე იმს. აღლუმი არ უნდა იყოს. ამას გარკვეული პოლიტიკური დათმობა აქვს. ეს მე მოს სახალხო საერო დღესასწაული იყოს. ხალები, ბავშვები, მამები, შვილთანი და ასე ზეიმობდნენ. ესე ზეიმობდეს თელიერი. კონცერტები კი კარგი იქნება, რაღაც ახალგაზრდული ღონისძიებები თუ იქნება ჩემი აზრით და ბევრი ახალგაზრდა თუ მიიღებს მონაწილეობას. რავი, არ ყოფილა, მე მაგათად არ მომხდარა. ჩემი აზრით უნდა ჩატარეს, რა თქმა უნდა, სამხედრო ალბომი, იმიტომ რომ ეს ისეთი დღეა, რომ ჩემი აზრით ყველა ქართველმა უნდა იზეიმოს და ეს დამოუკიდებლობის დღეა და ამაზე დიდი დღესასწაული გონი ქართველებისთვის არ არის და ჩემი აზრით უნდა ჩატარდეს. რა თქმა უნდა, ყველანაირი ღონისძიებები, მათ შორის კონცერტიც უნდა გაიმართოს და რა ვიცი, მე მოხოდ მივესალმები ამას. აღლუმი ალბათ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეროვნული დღესასწაულია და რაღაცა ჯარი ასოცირდება რაღაცა ეროვნულ სახესთან, ხო? რაღაცა თვითონ ქვეყნის და რა ვიცი, ახალგაზრდები თუ მიიღებენ ისე ზოგადად რაღაცა ღონისძიებები თამაში მონაწილეობას, უფრო კარგი. კონცერტებიც არ ამარდო, უფრო რაღაცა საქველმოქმედო ღონისძიებებს თუ გააკეთებენ. თუნდაც გარემოს თუ მიხედავენ ამ დღეს და რაღაცა ესეთ კეთილ საქმეს თუ გააკეთებენ.